რა თქმა უნდა, გულის ტკივილით უყურებ ამ ყველაფერს. როცა ვხედავ, რომ საზოგადოებაში ნდობა აღარ არის, მეგობრებს შორის აღარ არის ნდობა, ნათესავებს შორის აღარ არის ნდობა, ოჯახის წევრებს შორის აღარ არის ნდობა. როცა ვხედავ, რომ უზნეობა, ამორალურობა, ასე ვთქვათ, აი ამორალურობის მრავალი გამოვლინება არსებობს, ხო, მაგრამ აი კაცობას რომ ვეძახით ჩვენ, კაცობაც უკვე შეიძლება ითქვას, რომ ამ ცნების გაგებაც უკვე ტრანსფორმირდა. ადრე თუ ყველანი ვთანხმდებოდით, რა იყო კაცობა? პატივისცემა ქალისა, რა თქმა უნდა, გვერდში დგომა გაჭირებულისა, ღირსებების მქონე ადამიანი, რომ შიშარა არ უნდა იყოს კაცი, რომ თავგანწირული უნდა იყოს კაცი და ასე შემდგომ. ბევრი თვისება შეიძლება ჩამოვთვალოთ. ეს თვისებებიც კი ისეთი პროპაგანდა მიმდინარეობს ქვეყანაში, რაღაცა გარდაქმნის პროცესში არის.